2021 წლის მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში ვარიანტი ნომერი პირველი ამოცანა ნომერი 11. ერთ წრფეზე მოთავსებული ორი ცნობილი 2q და -q და ერთი უცნობი qx წერტილოვანი მუხტი a-ში ქმნის ნულოვან პოტენციალს. განსაზღვრეთ qx-ი პოტენციალი მუხტებისაგან უსასრულოდ შორს ნულად ჩათვალეთ. ესე იგი, პირობის მიხედვით ჩვენ ვიცით, რომ პოტენციალი φ-a ტოლი არის 0 და აქ საუბარი არის ჯამურ პოტენციალზე. ესე იგი, პოტენციალი 2q-ს მიერ შექმნილი პირველი წერტილში მოთავსებული 2q-ს მიერ შექმნილი პოტენციალი a-ში დამატებული მეორე წერტილში მოთავსებული -q მუხტის მიერ შექმნილი პოტენციალი a-ში და დამატებული qx-ის მიერ მესამე წერტილში მოთავსებული qx-ი მუხტის მიერ შექმნილი პოტენციალი a-ში ჯამურად, როგორც პირობიდან გვითხრეს, არის 0-ის ტოლი. მოდით ჩავწეროთ პირველ რიგში მოცემულობა, მოცემულობით გვექნება მოცემულია q1 მუხტი ავიღოთ mi2q, პირველ წერტილში მოთავსებული 2q აღვნიშნოთ q1-ით, მეორე წერტილში მოთავსებული -q მუხტი აღვნიშნოთ q2-ით და შესაბამისად მესამე წერტილში მოთავსებული q-სა მუხტი იქნება qx-ის ტოლი. ახლა მოდით შემოვიტანოთ კიდე დამატებითი აღნიშვნები, შეიძლება რა თქმა უნდა უფრო მარტივადაც გაკეთდეს, ეს პირდაპირ ჩაწერით, მაგრამ დამაბნეველი რო არ იყოს, ჩავწეროთ მოდი მანძილებით, შესაბამისი მანძილები, მოდით 2q-დან პირველ წერტილიდან ამდე მანძილი r1-ად ავიღოთ, აღნიშნოთ r1-ით, რომელიც როგორც ნახაზიდან ჩანს არის 3 ერის ტოლი. შესაბამისად r2 იქნება -q-დან a წერტილამდე მანძილი იქნება 2 ერის ტოლი, ხოლო r3 qx-დან a წერტილამდე მანძილი იქნება r-ის ტოლი. და გვეკითხებიან qx-ი მუხტის მნიშვნელობას. აქ დაგვჭირდება გამოვიყენოთ პოტენციალის გამოსაცვლელი ფორმულა φ r ტოლი არის k q1-თან და როგორც პირობიდან გვითხრეს პოტენციალი φ1 დამატებული პოტენციალი მეორე წერტილში, დამატებული პოტენციალი მესამე წერტილში, ტოლი არის ჯამურად φ100, რომელიც თავის მხრივ ტოლია 0-ის. ახლა რა იქნება φ1? φ1 იქნება შესაბამისად k q1 r1-თან დამატებული, ესე იგი φ2-ის მნიშვნელობა იქნება k q2 r2-თან დამატებული k q3 r3-თან, რომელიც როგორც პირობიდან ვიცით 0-ის ტოლია. ახლა შეგვიძლია გავამარტივოთ ცოტა ეს გამოსახულება, k-ების შევკვეცოთ და შევიტანოთ მოცემულობაში მოცემული q1-ის, r1-ის, q2 r2-ის და q3 r3-ის მნიშვნელობები. გვექნება q1 ტოლი არის 2q-ი შეფარდებული r1-თან, ანუ 3-თან, დამატებული q2 შეფარდებული 2-თან. q2 არის -q, ამიტომ გვექნება q შეფარდებული e2-თან და ამას დამატებული q3, ესე იგი, აქ ბოდიშით q3-ად უნდა ავიღო qx-ი, რა თქმა უნდა, qx-ი დამატებული qx-ი შეფარდებული qx-დან ამდე მანძილთან, ანუ r-თან. ეს ტოლი უნდა იყოს 0-ის. ახლა ეს r-ებით შევკვეცოთ და გავაერთმნიშნელიანოთ. მივიღებთ საერთო მნიშვნელი იქნება 6, 6-სამდე 2 4q-ს გამოკლებული 3q დამატებული 6 qx-ი. უდრის 0-ს. საიდანაც მივიღებთ, რომ 4q-ს - 3q არის q, q-ს დამატებული 6 qx-ი ტოლია 0-ის. ესე იგი qx-ი ტოლი ყოფილა საძიებელი მუხტის მნიშვნელობა -q შეფარდებული 6-თან. ესე იგი საბოლოოდ პასუხი qx-ი ტოლია -q მე-6-ის. რომელიც არის D პასუხი.